აქ რატომ შევიკრიბეთ, მგონი ყველასთვის ნათელია, დღეს უნდა გამოვემშვიდობოთ ჩვენ საყვარელ მე-12 კლასელებს. ხო და დავიწყოთ. გოლფტრი და მუკუზნის ბირჟა. ბრავა უკვე ჩემია ბიჭი, მივესალმოთ გუგა მაილოვი. სკოლაში მოვდივარ და ვეღარ მოვდივარ ტიპი. თათია კენჭაშვილი. დაგვიანება მისი სტილია, მივესალმოთ მარიამ ჯანაშვილი. It's Britney, bitch. I see you. And I just wanna dance with you. ყველაზე კრეატიული არ ყოფნის მიზეზი, ნინი მორჩილაძე. კლასის ოფიციალური არავის უთქვამს, მაგრამ მე ვიტყვი ხმა, მარიამ ბედენაშვილი. You don't know what you mean to me. All I think about is you. Even when I'm with my boo, oh, you know I'm crazy over you. No matter what I do, all I think about is you. სტილი აქვს და ხასიათი ორჯერ მეტი დოზით. მივესალმოთ ანასტასია ხაჩიშვილი. გადაწყვეტილებების შეცვლა? არა, არასდროს. ნიკოლოზ ხომასურიძე. პერსპექტიული ახალგაზრდა მაგარი იდეებით. მივესალმოთ გიორგი ჯაჭვაძე.
დავალებით გიორგი უზუნაშვილი. Შეიყვარებ თვალებს და მზეს უბოვნი ფერსი ბოვნი თვალებს ნათელს გადააფარებ პრემს იტყვი ახალსა და ივიწყებ ძვეს ვიცი რომ შეიყვარებ თვალებს და მზეს უბოვნი ფერსი ბოვნი თვალებს ნათელს გადააფარებ პრემს იტყვი ახალსა და ივიწყებ ძვეს ახლა კი მივესალმოთ ბიჭს ტექნოლოგია რობი ხუბაევი. It's like she ever wants it. Begging on her knees to be popular. That's her dream to be popular. Kill anyone to be popular. Sell her soul to be popular. Popular, just to be popular. Everybody scream 'cause she popular. She mainstream 'cause she დაბოლოს დაფის მაგია X-ის უდიდესი ამომხსნელი კალკულატორზე სწრაფი დავალებების დედოფალი გულის გამხარებელი ტვინის დამტვირთავი კონტროლის ჩემპიონი მე-12 კლასის დამრიგებელი ლეილა მაჩხაშვილი. It's like she ever wants it. Begging on her knees to be popular. That's her dream to be popular. Kill anyone to be popular. Sell her soul to be popular. Popular, just to be popular. Everybody scream 'cause she popular. She mainstream 'cause she მინიატურა გეოგრაფიის გაკვეთილზე. სად არის მოსახლე? რატო იგვიანებს? მოიწამო გავიდი ნახოთ რა. აუ მას აი აქ რა წერია რომ მითხრათ ვერ გავიგე და მე შემაჯამებელი შვილი. გთხოვთ მითხარით გთხოვთ დანარჩენი თქვენ. ხო კაი რა იყო
მას პასუხი რომ მითხრათ აი თავარ მე მთელ კლასს უნდა ვუთხრა და გამიგერა. ერთხელ მითხარი მიდე მადლობა მას ოქრა წარია ვერ ვიგებ რა ვიკითხე და გეტყვი მას მასწავლებელო კარგი, ხალხო, ეს შემოჯობებს მე თუ დაგიწერა აღარ გამოვაბასე. დაში. ცეკვა ლაზური
ახლა კი ვნახოთ სიტუაცია რუსულის გაკვეთილზე. მაგაითიშა. Здравствуйте, ребята. არა, მარტო ერთი ტელეფონი გაქვს სკოლაში. ზე ტელეფონი ნასწავლე. აბა, ეხლა ვინ არიან სკოლაში? ესე ხوارასოდეს არ არიან. გუგა? ზეს. ანასტასია? ზეს. მარიამი? ზეს. აჯაჯვაძე? Где он? აგე მოვიდა ახაშენსკი. რავო? არა, რა ბრუნვაში ერთი ახაშენსკი მითხარი? მოდიო? გამოდი ერთი დაფასთან, გამოდი. არა, გამოდი მეთქი, გამოდი. აი ხა მიბრუნი ახაშენსკი ყველა ბრუნვაში. დაიწყე. ვიცი ეხლა რომ მუსიკასაც მოგიწვნი რა. Между нами не погода, розы и дожди. Мы с тобой громоотводы, просто подожди. Скоро ты меня согреешь, и оттаю я. Оглянуться не успеешь, я уже твоя. Между нами не погода, розы и дожди. Мы с тобой громоотводы, просто подожди. Скоро ты меня согреешь, и оттаю я. Оглянуться не успеешь, ты уже моя. А потом под дождем мы встречали рассвет. Даже птицы кричали счастливый свет. ცეკვა ბრიტნი სპირსის. How was I supposed to know that something wasn't right here? Oh, baby, I shouldn't have let you go. And now you're right outside, yeah, showing me how you want it to be. Tell me, baby, 'cause I need to know now. Because my loneliness is killing me. I must confess, I still believe, and I'm not with you, I lose my mind. Give me a sign, hit me, baby, one more time. Oh, baby, the reason you breathe is you. Boy, you got me blind.
ემოცია მათემატიკის გაკვეთილზე. ვაიმე, აბა ჩემი ბავშვები. მოვედი. აბა როგორ ახართ დღეს? როგორ მიყვარან რა, აი, ხო. აბა ეხლა დავალებებს შევამოწმე. აბა გუგა. ვაიმე, ორი კვირის წინანდელი რომ მომიტანე შვილო ესია? ჯანაშვილო. უყურეთ. ცოტა ძალიან ნაკლები რო გიწერია, ვერ ახვდები შენ? ამათ ერთნაირად აქვს ამოხსნილი სულ. აი ახლა გადავწყვიტე, რახან დავალებების წერა არ გინდა. აი ახლა დავწერთ ინდივიდუალურს. დაიწყეთ ახლა წერა. კარგი, ახლა გაჩვდი ბიჭო. ჯანაშვილო, რა გაცილებს, ქალო? მიდი იცინე შვილო, მიდი იცინე. შეაბიფთები, ამაც უნდა ესე. მიდი, გუგა. დედა შენი ხო გავზარდე. მამა შენიც გავზარდე. შენი და სასწაული. ვაიმე დიანა, როგორ მიყვარს. კლასები მყავს გაშვებული ისეთი. შაკო გინდა, ლიკა გინდა. თქვენ რა ხართ ესეთები? ფუი! დაწერეთ ახლა, არანაირი ლაპარაკი, კალკულატორები გამოიტანეთ. ეს რაღაცა საკეთებს ახლა. ეს რაღაცა საკეთებს ახლა. რა იყო? მომეცით ახლა. 5 წუთია დარჩენი ზარამდე აღარაფერი აღარ მაინტერესებს. მოგლიბეთ, რომლები წავედით. ცეკვა მანდილი.
როგორც გავიგე, დღეს ჩვენთან სტუმრად არის მამა ვაჟა და მამაო, გთხოვთ დაგვილოცეთ ჩვენი მე-12 კლასელები. მოგესალმებით დირექციას, ღვაწლმოსილ პედაგოგებს, საყვარელ მშობლებს და რა თქმა უნდა მოსწავლეებს, რომელიც უკვე დაასრულეს თავისი, ესე ვთქვათ, სკოლის კარიერა. თქვენთვის ამ სკოლაში ბოლო ჯერ ირეკება ზარი, მე უკვე დღეს მესამე სკოლა და გუშინ მესამე კლასი და გუშინაც 3 კლასთან ვიყავი დასალოცად და მე ესე ვიტყოდი, რომ ძალიან დიდ პასუხისმგებლობას ვგრძნობ, როდესაც თქვენს წინაშე წავსდგები ხოლმე. მე მქონდა პატივი წინა თვეში რომ თქვენთან მქონდა შეხვედრა, ბევრ თქვენგანს ვიცნობ, ამ სკოლაშიც უკვე პედაგოგებსაც, დირექციასაც და ძალიან დიდი სითბო და სიყვარული გამატანეთ და აი ეს სიყვარული და სითბო დღესაც იგრძნობა, მინდა გითხრათ აქ ბავშვებო თქვენით. აი ახლა არ გამოვყოფდა, მე არ ვამბობ ვინ პირველი, ვინ მეორე, მაგრამ რაღაც განსაკუთრებულ სითბოს ვგრძნობ ახლა დღეს თქვენს ამ ღონისძიებას. აი გუშინ და დღეს უკვე მე-6 კლასია თქვენი და მადლობა ამ სითბოს და სიყვარულისთვის და ჯანსაღი თუნდაც იუმორისთვის. რომ ზედმეტი არაფერი არ არის ესეთი. რაც შეეხება თქვენს გზას, განვლილ გზას, მადლობა ღმერთს, რაც გაიარეთ ამ სკოლაში, წმინდა კედლებში, სკოლა იგივე ცოდნის ტაძარი არის და ჩვენ და მე მოვედი, იმიტომ რომ დაგილოცოთ შემდეგი დარჩენილი გზა, ცხოვრება, რომელიც ძალიან დიდი, გრძელი და ამავდროულად ძალიან საინტერესო ცხოვრება გელით წინ. დამთავრდა თქვენი ბავშვობის ასაკი, თუმცა არ გაშინებთ. ამ ბავშვობიდან არ გამოხვიდეთ, ანუ იყავით გულწრფელები, ამას გულისხმობ, რომ ბავშვობიდან არ გამოხვიდეთ, იყავით თავისუფლები, ლაღები და იყავით საინტერესო და კრეატიულები. და რა თქმა უნდა, თქვენ უკვე დღეს ამას იქით გეკისრება ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მშობლების წინაშე, სოფლის წინაშე, რაიონის წინაშე, ქვეყნის წინაშე და ვინც შეძლებთ რა თქმა უნდა, სოფლიოს წინაშეც რომ გქონდეთ რომ გქონდეთ რაღაც პასუხისმგებლობას გრძნობდეთ. ასე რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ დედას ვთხოვ, რომ თქვენ იყოს მეოხი, მფარველი და წყალობა ღვთისა და მადლი ღვთისა ყოფილი იყოს თქვენზე და ყველა სკოლას მინდა ესეთი მესიჯი დაუტოვო, ყველა კლასში ამას ვამბობ ხოლმე, რომ გახსოვდეთ ვისი გორისანი ხართ. გახსოვდეთ თქვენი წარსული, იზრუნეთ თქვენს აწმყოზე და იფიქრეთ თქვენს მომავალზე. აი ეს სამი იყოს თქვენი ძირეული და ილია ჭავჭავაძის სიტყვებით, რომ ენა მამული სარწმუნება და მის მოუწმინდესობამ ეს შემატა ღმერთი სამშობლო ადამიანი. აი ეს ყოველთვის გახსოვდეთ, ეს იყოს თქვენთვის ყველაზე დიდი ღირებულება და შემდეგ რა თქმა უნდა ის რაც ცოდნასაც მიიღებთ, აი ამ ღირებულებით გაანაწილებთ თქვენ თვითონ თქვენ გონიერებისთვის მომინდია. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა წყალობა, მადლი, მშვიდობა და სიხარული მოგმადლოთ თქვენ ახალგაზრდებო, ძალიან ლამაზები და საყვარლები და კარგები ხართ და ჯანსაღები ხართ, რასაც მე ვხედავ
და მშვიდობას და სიხარულს გისურვებ და მშობლებო, თქვენ მინდა გთხოვოთ და პედაგოგებო, ყველა მშობლები ვართ, ჩვენ აქ ვინც ვართ და მინდა გთხოვოთ ყველას, რომ განსაკუთრებულად ვილოცოთ საქართველოს მომავალი თაობისთვის, ამ შემთხვევაში თუნდაც აი ჩვენი შვილებისთვის, იმიტომ რომ დღეს თუ ჩვენ ხედავთ და ფიზიკურად ხელს წავაშველებდით, ამათ ეწყებათ უკვე დრო, სადაც უკვე სწავლენ სტუდენტები გახდებიან და ჩვენი ფიზიკური დანახვა ყოველდღიურად შეიძლება არ მოხდეს, მაგრამ ლოცვას აქვს საოცარი ძალა იქ დაეხმარებათ, სადაც საჭიროა და სადაც დასჭირდებათ მათ. ამიტომ ყველას მოგიწოდებთ ლოცვისაკენ და ერთად შევევედროთ უფალს, რომ მათ გქონდეთ მშვიდობიანი და თავისუფალი და ლაღი მომავალი. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა წყალობა, მადლი სულისა წმინსა მოვიდეს თქვენზე და ძალი მაღლისა გფარვითეთ თქვენ. ამინ. ჩვენთან არის ღმერთი. ძალიან მიყვარხართ და მადლობა ამ სითბოზე სიყვარულისთვის. მოკლედ, ბოლო ზარი ისე არ დასრულდებოდა და მე-12 ისე არ გავუშვებდი, რომ მეც არ მეთქვა რაღაც ჩემი სიტყვა. ეს კლასი განსაკუთრებით მიყვარს. ცოტა იუმორისტული ლექსები დავუწერე ბავშვებს, დავახასიათე, შევეცადე რომ გამეცნო ისინი და თუ რამდენად გავიცანი, თქვენ შეაფასეთ, მშობლებო, მასწავლებლებო და თავად მოსწავლეებო. დავიწყოთ მოკლედ და დამეხმარეთ ხოლმე თქვენ ბოლოს ან სახელით და გვარით დავასრულებ, ან მარტო სახელით და მარტივი იქნება გამოცნობა. დებატების ჩემპიონი ვერ ვინასწრებს კითხვის დასმას, რომ პასუხი უკვე თან აქვს. გოგონა, მინდა გითხრათ, ლამაზი და მშვენიერი, მოიარა ამერიკა გვასახელა მთელი ერი. მასთან თუ იურთიერთებთ, არის ენერგო ვამპირი. უნდა იცოდეთ, რომ მალე აღარ გექნებათ თავპირი. ძალზე ნაკითხი გოგოა, აქვს სიტყვის უხვი მარაგი. დაუღალავი მშრომელი, ბავშვობიდანვე ჭარმაგი. გამოიცანით მავანო, მისი სახელი ანანო. ლამაზი და მშვენიერი, ვინ იქნება ამისთანა? მოისმინეთ ჩემი სიტყვა, უნდა გითხრათ გამოცანა. არ არსებობს შეხედო და არ მოგხიბლოს მისმა ცქერამ. თვალებს ისი აბრიალებს, თითქოს გულიც ამიძგერა. კარგად სწავლობს, ბეჯითია, კარგად ესმის ცოდნის ფასიც. ნასწავლი თუ არ გამოჰკითხე, შეიძლება იყოს მკაცრიც. რომ შეხედავ გაგიცინებს, თვალები აქვს თითქოს შველის, მის წყენას ნუ ეცდები, თორემ ღმერთიც კი ვერ გიშველით. აქვს თავის ჭერა მეტად ქართული, სანატრელია მსგავსი ასული, კარგად აღზრდილ და სათნო შვილი, ჩვენი მარიამ ჯანაშვილი. სიყვარულით დამწვარია, ან გეგმა აქვს არფიანი, რადგან ცდილობს ჩაესიძოს, გოგო ნახოს იღბლიანი. მაღალია, გამხდარია, მოცინარი, მომღიმარი, იუმორი არ ეშლება ხან შავი და უწყინარიც. წიგ ჩახურებს გიგოსავით და არ ფიქრობს წაკითხულზე, ახლაც გონებაში ფიქრობს გოგოს მიერ ნატკენ გულზე. დაჟინებით ამბობს სიტყვებს, გოგო შენ ხარ my love, გამოიცანით ეს ბიჭი, გუგა არის my love. ახლა კი დროა გაგაცნოთ, გოგონა ძალზედ მდუმარე. თქვენ საიდუმლოს არ გათქვამს ერთგულია და სამარე. შეხედავ მოგეწონება ღიმილით მოკრძალებული, სიჩუმის დედოფალია უკანზის მოფარებული. თვალებში სითბოუნთია, სიტყვებში ნაზი ბგერები, თუ ძალით არ ათქმევინე, ჩუმად იჯდება დღეები. თუ კი ვინმე აწენინებს არ გაუბამს ომს სიტყვებით, გაიბუტება და თავს დახრის, ტვინს არ წაიღებს კითხვებით. წავა და დარც გაიყოლებს, არვის მოახვევს თავსაო, წყენას გულში ჩაიმარხავს, არავის ეტყვის ავსაო. ის მოკუზნელი არ არის, კარდენახიდან მოვიდა. საზრიანია და გვარიანი, ჩვენი მარიამ. მარიამი. ზოგს მხოლოდ მარიამი სახელი ერითმება და მხოლოდ მარიამი. შევინახე. ახლა რომ უნდა გიამბოთ, ეს ბიჭი ცოტა რთულია. ჯერ ვერ დავწ
მოწმუნდი ჩვენია თუ უცხო პლანეტელია. მე-9-ში იყო აქ რომ მოვედი. კლასში მისვამდა უცნაურ კითხვებს. სჯობს მოისმინოთ რამოდენიმე, რასაც გულისხმობდა თქვენც რომ მიხვდეთ. მასწავლებელო რომ მოკვდეთ ახლა, თქვენ როგორ ფიქრობთ, იცოცხლებთ კიდევ? ან და დროში რომ იმოგზაუროთ, ვის შეხვდებოდით ან ვის იწამებთ? მოკლედ, რაც იყო იყოს, დავტოვოთ იქვე. ახლა არ მინდა გავჩერდე მეტზე და ვისაუბროთ მის თვისებებზე. კეთილშობილი და უბოროტოა, მეგობრული თუმც გულჩათხრობილი. ერთხანს წავიდა, აქ აღარ იყო. სწავლა დაიწყო იტალიაში. მერე ექსტერნის წესით დაბრუნდა კვლავ ჩავამატე კლასის სიაში. მის პროფესიას რაც შეეხება, დროს უსწრებს, თითქოს პროგრამისტია. Word-ი, Excel-ი, PowerPoint-ი, საყვარელი საგანი, გონი ისტია. წელს აღარ დადის, გაგვიზარმაცდა. მე როგორც ვიცი, აქვს კიდევ ჰობი. კრეატიული, სხვა სამყაროდან, სხვა ვინ იქნება თუ არა, რობი! ლექსის წერა რომ დავიწყე და ჯერ მასზე დამიდგა. თვალწინ აკაკი ილია და სულხან საბა წარმიდგა. მოდი აღწეროთ ჯერ გარეგნობით. ქერა მაღალი, საროსა მჯობნი, სიტყვა ძუნწი და თავაზიანი, საიმედო და მტკიცებუნების ნამდვილი კაცი დავლათიანი. სიტყვა საწონის დაამუშავებს, ასჯერ გაზომავს და ისე გეტყვის. კარგი შვილია, სანდო ვაშკაცი ტალახს არასდროს არავის გესვრით. მოდით გაკვეთილზედაც შევაფასოთ ის. ალეგორიით საუბრობს ხშირად. აზრით გონებით წარმოგიდგებათ ვეფხისტყაოსნის მთავარ გმირად. შემაჯამებელს ისე დაგიწერს, არ ჩაიხედავს წიგში მალულად, საკუთარ თავზე მუშაობს მუდამ არ გეგონოთ რომ იწერს ფარულად. ყველას გირჩევთ რომ მას ემეგობროთ. მსგავს პატიოსანს ქვეყნად ვერ ნახათ. ხალხის დამცველი ვით ავგაროზი. დიახ, ეს არის ჩვენი ნიკოლოზი. გოგოთ ირთქვი, გოგოთ არ თქვი, შეხედავდა მოგწყვეტ თვალებს. სილამაზი არაკლია შეშურდებათ ალბათ ქალებს. პირველად რომ დავინახე, იჯდა მარტო მერხზე უკან. ბოდიშით. იჯდა მარტო უკან მერხზე, ისეთივე დიდებული როგორც ჩვენი თამარ მეფე. ძალზე წყნარი, ზრდილი შვილი, უყვარს სახლში ყოფნა ძილი. მისტიკური, იდუმალი, ვერ შეიცნობ თუ არ უნდა. გაგეცნობა, გაგიღიმებს, გეტყვის სალამს თუ მას უნდა. დაავალე გაგიკეთებს კედლის გაზეთ წამში უწყლ, მოხატავს და ააჭრელებს ყველანაირ თაბახს ფუხსლებს. ელფერობით ვარდს წააგავს, სინაზით კი ნაზი ია, კეთილი და სანდო გოგო, ეს ხომ ჩვენი თამარია. ერთი შეხედვით მშვიდი და წყნარი, თითქოს ჭიას ფეხსარც დაადგამს. თვალებში მუდამ სინათლე უდგას, სიმართლეა თუ თავსასე ფუთავს. მოდი სხვა კუთხით შევხედოთ ერთი, სიჩუმესავით წყნარი და თბილი. თუ გააბრაზეთ გაგიწყრათ ღმერთი, თავს დაგატყდება თელვა და მეხი. უმაკიაჟოთ ის აქ არ მოვა, ამას ურჩევნის არც ადგეს დილით. ჰაილაითერს წაისვამს უხვად და გლოსის თავსახურს მოხსნის კბილით. სწავლაშიც მშვიდი, ცოტა ზარმაცი, კალიგრაფიის დიდი ოსტატი. არეზარება ხატვა და წერა, ვეფხისტყაოსნის აფორიზმების შესანიშნავად გადამიწერა. უყვარს ქეიფი და დროსტარებაც. თუ დაპატიჟებთ, მიართვით ყანწი, სუფრას არაკლდეს, ხაშლამა, მარწყვი. ტიკტოკებს ჩაწერს, ტრენდს გადაიღებს, გრძელს არა, პატარას, მინის. იმედია რომ არ ეწყინება ჩემი ხუმრობა ვისა და ნინის. ნიჭს მას ვერ დაუწუნებთ. ვუნდერკინგი მოსწავლია. სკოლა უყვარს, თუმცა არ დადის, აქ ძნელია მისი პოვნა. საყვარელი ადგილიც აქვს ტექნოპარკი გურჯაანის. სკოლამდე რომ მოაღწიოს, გავლა უწევს ზეგაანის. არასოდეს გაწყენინებთ ზრდილია და კარგი შვილი, მიხარია მის აღზრდაში რომ მიმიძღვის მცირე წვლილი. მოაზროვნე კაპიტანი ინტელექტუალურ თამაშში, არ სჭირდება ბევრი დრო, კითხვებს პასუხობს ერთ წამში. მან ფუტკრებზეც კი იზრუნა და მიიღო პრიზი. გოგონებისთვის არცალია, გეტყვით, I am busy. დაიბნევით და იკითხავთ, რა შუაშია აქ ეს მორგი, მაგრამ ვერაფრით გავრიცმე ჩვენი ჯაჭვაძე გიორგი. პირველ კლასიდან სულ შემართული.
მიზნისკენ იღწვის ვითავთან დილი. კენწეროსაკენ მიმავალ გზაზე დარჩენილი აქვს ცოტა მანძილი. დაცვი კითხვა და ის გიპასუხებს, არ ელოდება გუგას თამარის, არც ნინის, ნიკას, თათიას, გიოს, არც ანანოს, რობის და მარის. უმაკიაჟოდ ისიც არ მოვა, თვალს შეიღებავს, წამწამს აიპრეხს, ჩაიცვამს მოკლე კაბას და ტოპსაც, კლასში და გარეთ ააგდებს პონტსაც. ზოდიაქო რომ მოვიშველიო, ქალი ლომია, სურს პირველობა. ყურადღებას გთხოვთ? არა, მოითხოვს, არ გაპატიებს შეუმჩნევლობას. არ ეზარება არც კითხვა წერა, დებატები და ტექსტის მოყოლა, შესანიშნავად შემოესწავლა ზვიადაური ბათუ ჯოყოლა. დადის ცეკვაზე და ცდილობს ცეკვით, გადმოსცეს გრძნობა ქართული სული, მუსიკის ჰანგებს აყოლებს ტანსო, ჩვენი ბეჯითი, ხაჩიშვილი ტასო. ამ ახალგაზრდას ყოველ დღე არა, თუმცა კვირაში ორჯერ ხვდებოდი. ცოტა სხვაგვარად იმართებოდა გაკვეთილებზე თიმსში ვერთვებოდი. მორცხვი ბიჭია, პატიოსანი, საოცრად დიდი გულის პატრონი. არასდროს ტყუილს არ იტყვის და სიტყვა პასუხსაც კარგად აწონის. თუ კითხვა ჰქონდა ან და პასუხი, გეტყვის რიდით და მოწიწებით. შეიძლება მას, ჩემი აზრი თქვა, თავაზიანი არც მეტყველებით. ქართულის გარდა უყვარს ფეხბურთი. ხშირად მესიჯობთ სპორტზე, აზრებს უცვლით. საუკეთესო ფეხბურთელი? კვარა, მეც და მოსწავლეც მგონი ასე ვთვლით. თავს არ შეგაწყენთ მეტი საუბრით, როგორც გითხარით არის კეთილი, ჩემი მოსწავლე და კარგი შვილი არის გიორგი უზუნაშვილი. ამ გოგონაზე დიდხანს ვიფიქრე, არ მომდიოდა მუზა თავისით. ლამაზი კოხტა მშვენიერია, ცოტა ბუტია თქვენ რომ არიცით. გარეგნობით და მიხვრა მოხვრით, ვერ დაიწუნებთ და გრჩებათ თვალი. ცოტა დაგაბნევთ, იმიტომ რომ ხან გაგიცინებს და ხან არის ავი. თუ გინდა მისი კეთილგანწყობა, უნდა ურჩიო ხასიათები. შევდივარ კლასში და მოწყენით ზის, უნდა ვუმღერო ბაიათები. ერთხანს პუტყუნა გოგონა იყო, ახლა შეხედავ მანეკენს აღგავს. დახვეწილია ჩაცმის სტილით და კარგად უვლის საკუთარ თავსაც. პროფესიად შერჩეული აქვს. სურს გამოვიდეს არქიტექტორი. ხატვის ნიჭი აქვს, დიდო სტატია. ეს ყველამ ვიცით არ არის ჭორი. მეტს ვეღარ გეტყვით, დრო აღარ მრჩება. დღეს მე-12-ს რაღაც ფართია. იმედი მაქვს რომ ახლა არ მიწყენს ჩემი ლამაზი გოგო თათია. მიყვარხართ ბავშვებო ძალიან. ისურვებ წარმატებებს და რა ვიცი. აი ძალიან დიდი მადლობა. ბაია მასწავლებელო. ძალიან ამაღელვებელი დღე გვაქვს. კიდევ ერთ საუკეთესო კლასს ვემშვიდობებით დღეს. ბავშვები, რომლებიც მართლა გამორჩეული არიან თავიანთი ნიჭიერებით, უნარით, ზრდილობით, მართლა კარგი შვილები არიან, უამრავი წარმატება მოუტანეს სკოლას და რა თქმა უნდა საკუთარ თავს. მე გისურვებთ ბავშვებო წარმატებებს ცხოვრებაში. ცხოვრება არ არის იავარდით მოფენილი და ძალიან დიდი ძალისხმევა და შრომა გჭირდებათ იმისათვის, რომ თითოეული იყოთ საუკეთესო ადამიანი, საუკეთესო მოქალაქე, ჩვენი სამშობლოს შვილი და ჩვენი სამშობლოს საკეთილდღეოდ, ჩვენი სოფლის საკეთილდღეოდ ნამდვილად გჭირდება კარგი ახალგაზრდები თქვენი სახით. თქვენი იმედი მაქვს, მიყვარხართ უზომოთ და ცოტა გულის ამაჩუყებელი დღეა, მაგრამ რა ვქნა, არ ვიტიროთ. დაგილოცავთ მომავალს. ყველა უნდა ვყავდეთ ძალიან ბედნიერი და ძალიან წარმატებული. მშობლებს ვულოცავ, ვუსურვებ შვილების წარმატებას და თანადგომას და ერთი სურვილი მაქვს, ვიდრე მიკროფონი მიკავე, ეს უნდა გითხრათ, რომ აუცილებლად დავიცვათ ბავშვების უსაფრთხოება, მშვიდობიანად წავიდეთ და დანიშნულ ლოკაციაზე და დავბრუნდეთ უკან. გამყოლი პირები ნაკლები ყავდეს სასურველია, ხო? მიუგლოცავ დღევანდელ მე-12 კლასის კურსდამთავრებულებს, სკოლის დამთავრებას.
წარმატებულ მომავალს უსურვებ, როგორც დღეს არიან გახარებულები, მთელი სიცოცხლე ესეთი გახარებულები და წარმატებულები მენახდნენ. ზოგჯერ შეიძლება იყოს პატარა შეფერხება, მაგრამ არასოდეს არ გაჩნდებულიყვნენ, თავი არ დაეხარათ და თავიანთ თავში ეპოვეთ ძალა, რომ ყველაფერი მიზანი, დასახული მიზანი შეესრულებინათ და მიაღწიოთ. უფალი თქვენთან არის, უფლის შვილები ხართ, არასდროს არ მიგატოვებთ და ამიტომ თქვენი იმედი გვაქვს, წარმატებული მომავალი. მე მინდა გადმოგცეთ წიგნების სახსოვრად. Ну, რა ვიცი, მინდა რომ როგორც განათლებული ბავშვები ხართ, ესეთი განათლებულები დარჩეთ, თან სიტკბო გაგატანოთ, რადგან მეორე სპეციალობა გიორგისთან ერთად მებუთქრეობა მაქვს, თავს და წიგნებს გატანთ თან. ასე რომ წარმატებული მომავალი გვექნება. გიორგი ნიკოლაძე გილოცავ წარმატებული მომავალი. გიორგი ჯაჭვაძე. ყველას თავისი მისალოცი გაქვთ, აღარ გავაგრძელებ. მე რობი გუგა შევეცადე შემერჩია წიგნები იმის მიხედვით, ზოგს დეტექტივი უყვარს, ზოგს სხვა ლიტერატურა და ამიტომ გოგონები ყველა გიორგის გადავცემ. ანანო მიმდევრობით ვის რა შეგხვდებათ, არ ვიცი. ხო, მარია, ერთი მარიამი, ორი მარიამი. მეორე მარიამი. ანასტასია. გილოცავ დაბასვი წარმატებულები. ბედნიერები მენახეთ. აბა ორი წუთი თუ შეიძლება ყურებება. ყველა მასწავლებელს მადლობას მოგირთით, ვინც გვასწავლიდა ბოლოს სკოლაში და თითო ვარდი ვინაც სიბოლოოდ დაგირიგოთ. ყველას ვერ გხედავთ ახლა აქ და აი ესე დალაგდეთ რა დაახლოებით. Thank you.